Excuse me, do you guys speak English? No. How do I get to Moscow City? Moscow City. Yeah. Go. How do I get there? How much? Taxi? No. Is the taxi only way to get there? Moscow City. Yeah, Moscow City. Yeah. 2000 ruble. Is taxi only way to get there? Yeah, go. Taxi go. 2000 ruble. Yeah. Yeah. No autobus, no trolleybus. To Moscow City, no go. Autobus, no go. Taxi. Yes. Right now, yeah? Yes. 2000 rubles. Very nice, very nice. 2000 rubles. Good. Autobus, no. What autobus? Moscow City, no. ესე იგი მარტო ტაქსით შემიძლია მივიდე, ხო? ქართველია. მართლა სამყარო ბოლოს ვიტყო, ბოლოს მაინც მართლა ტაქსით უნდა მიხვიდე. არა, ეს გავიგონე ხმა და მე თქვი არა, ვერ მიხვალ, ვერ მიხვალ, მართლა ვერ მიხვალ. ესე იგი, დიდი ხანია აქ მოსკოვში რას ხარ? დიდი ხანია. დავბერდით რა. დავბერდით, ხო? მართლა ვერ მიხვალ, მართლა თუ გინდა, მართლა ვერ მიხვალ. ხო, არა, შორისაა, ხო, რა მალადოი პაკალენი ინგლისური ჩემ დროს ჩემ დროს ჩემი ბავშვი ისე ლაპარაკობს, წყალი და არაფერ ვიცი. აქ არის მოსკოვშია? ხო. აქ ქალი ჩემი ინგლისურის მასწავლებელია და მე ორი სიტყვა არ ვიცი, ხო უყურე? ხა, შემოვლილი მაქვს ნახევარი ევროპა და არ ვიცი ინგლისური. მე ხვერწებოდა კვირაში ერთი სიტყვა მაინც ჩამაბარე ინგლისურია და ლენინსკი პრასპექტამდე კიდე 3000. უკაცრად ერთი შეკითხვა მაქვს კიდე. ხო, კი, კი. ლამაზი ქალები სად არის? აქ ხო არის? ისა? ლამაზი ქალები გინდა? აბა? შენ გინდა? კი. ამდენს გადი 10,000 და. არა, რომელიღაცა ბარი არის, რაღაც იძახიან, კაროჩე. იქ უფასოდ არა, ქალები იცოდა. დავკერავ რა, უშ რა პრობლემა. აი გამორიცხული. რომელ ბარში არიან? ქართულად ჩაუტარეთ, ხო იცი როგორაც? რომელ ბარში არიან? ყველა ბარში არ აგდიან. მე არ ვიცი ახლა ახალი ჩამოსული ვარ სამი წელი აქ არ ყოფილვარ. ეგ რადია, ეს ბიჟენი არ ვიცი. ადრე ვიცოდი, მაგრამ ახლა უკვე აღარ აქტიურობთ ხო იმდენ? სტრიპტიზ კლუბი თუ გინდა მაქვეა.